თქმა უნდა, ოჯახთან ერთად და სხვებთან ერთად უყურებდი ამ თამაშს. ძალიან განვიცადე შედეგები. მეც როგორც ექსპერტები ყველა ხა დიდი ექსპერტი რა თქმა უნდა ფეხბურთის არა ვარ, მაგრამ მიმაჩნია რომ ეს შემთხვევითობა იყო, რაც მოხდა მოკლედ რაღაცნაირად არ გაგვიმართლა, თუმცა ყველაზე უიღბლობა იყო ესეთი ხშირად გამოყენებადი სიტყვა ხომ გუშინ უიღბლობა. უიღბლობა, მაგრამ ყველაზე საინტერესო ის იყო რომ მე გამახსენდა ყველაზე მაგარი არჩილ ქიქოძეს ქუშაზე დახატულ ხლიკი, ესე ქვია მაგარი მაგწიკს არჩილ, მოკლედ ერთ-ერთი წიგნია, სადაც აქვს ქუშაზე დამავისა რა ქვია. სადაც აქვს მოყვანილი მაგალითი ლივერპულის მხარდაჭერისა გოლშემატკივრების მხრიდან. როგორ ყოველთვის და სინანული აქ გამოხატული რომ საქართველოსში როცა აგებს გუნდია ყოველთვის ავლანძღავთო და აი ცნობილი ლივერპულის ჰიმნი ხომ არის ლივერპულის გუნდის, როდესაც ლივერპული აგებს იგებს მისი გულშემატკივრები ეუბნებიან რომ შენ არახარ მარტო. და წელს, აი მე პირველად მინდა და მეთქვა არჩილს თუ ნახავ სადმე რომ წელს ჩვენ დავინახეთ საერთოდ სხვა რამე. ძალიან დიდი ცვლილება არის მომხდარი კულტურაში, მარტო ფეხბურთის კულტურაში არა. რომ კი წააგო ჩვენმა გუნდმა, მაგრამ ისეთი თავდადებით ითამაშეს, რომ მე ერთი ადამიანი ვერ ვნახე, 90 ადამიანთან ერთად უყურებდი ამას, რომელსაც რაიმე ცუდი ეთქვას ხარდაჭერის და სინანულის გარდა. მე მგონი მთავარი ეს არის, რომ ჩვენ დავინახეთ თავდადება, ჩვენ დავინახეთ რომ ხალხი მოთამაშეები იყვნენ გულით ჩადებულები ამ საქმეში და შესაბამისად ეს დავაფასოთ წაგების და მოგების მიუხედავად. ფავორიტი ეროვნულ ნაკრებში ან გუშინდელ თამაშში კონკრეტულად? ჩემთვის მიქაუტაძე, რა ვიცი, გავიხედე, გამომიხედე, მიქაუტაძე იყო. ასე მომეჩვენა ყოველ შემთხვევაში. თუმცა რა ვიცი, ხე ბუდუ ზივზივაძე არის. პოპ ფიგურა გახდა მარტო ფეხბურთელი. აღარ არის, ველოდებოდი ბოლომდე, როდის გამოიყვანდა და გამიხარდა რომ ბოლოში მაინც გამოვიდა. ხო, აი რაზეც ილაპარაკეთ ახლა მანამდე, მორალი გამოდის რომ ბრძოლაზე არ უნდა თქვა უარი ძმა მარცხის შიშით, ხომ? პოლიტიკაშიც ასეა ეს ამბავი. პოლიტიკაზეც ხომ არ მოქმედებს. კი, ძალიან მაგარი რაღაცის თქმა შეიძლება აქ. გენერალ კვინიტაძეს აქვს ეგეთი ფრაზა, რომელზეც სუ ხოცავთ ხოლმე ერთმანეთს ვიღაცეები. მას აქვს ნათქვამი რომ ომი წაგებულია, მაგრამ უნდა ვიბრძოლოთ ეს თბილისის აღების დროს. ახ ძალიან მნიშვნელოვანი შეიძლება თქვა რომ ხა ომი წაგებულია, თამაში წაგებულია და ნუ აი რა დაიხურე 5 წადი, მაგრამ ამას ძალიან დიდი ფსიქოლოგიური და ემოციური მნიშვნელობა აქვს. როდესაც შენ ხედავ რომ გუნდი შეიძლება შანსები არ აქვს დიდი, მაგრამ ბოლომდე იბრძვის. იმ ბრძოლამ რომელიც კვინიტაძემ ჩაატარა თავის დროზე, ის დღემდე ცოცხლობს, ხო? ანუ ბრძოლა რომელიც აქ გამართა სრულიად უსამართლო და არაპროპორციულ სიტუაციაში ჩვენსა და საბჭოთა ჯარებს შორის მაშინ თავის მოღალატებიანა, მაგრამ ის ბრძოლის არსი იგივე მარომაყაშვილი იყო შთაგონება ამ დემონსტრაციების ეხლა მარტის აპრილის და მაისის. ანუ ის ბრძოლა, ის თავდადება და სულისკვეთება წაგება დროებითია და ბრძოლას შეიძლება იმ ბრძოლამ რომელიც შენ თავდადებით წარმართა შეიძლება შედეგი 10 და 20 წლის მერე მოგიტანოს რა. მე ეს იყო მე მგონი გუშინდელ თამაშში. კი ბატონო, რაც შეეხება ეროვნულ პოლიტიკას, რა ფაზა ახლა მეორე მხრივ რა ტაქტიკა უნდა აირჩიოს ახლა ოპოზიციამ, ხომ? თქვენს ჯერჯერობით ჩამოყალიბების რეჟიმში ხართ აშკარად, წინ გაქვთ ომი ოპოზიციასაც. ხო, მე ვისურვებდი რომ კი ეს გარდაუვალი ეტაპია შეიძლება ითქვას. ძალიან განსხოვებული პოლიტიკური ვითარება არის ეხლა. ნახეთ სხვაობა რაში არის. თუ 2012 წელს და მანამდე 2004 წელს იყო ერთი დიდი მოთამაშე და მე რამდენიმე შედარებით უფრო მცირე პარტია. სააკაშვილი 4-ში, 3-ში და მე ბიძინა ივანიშვილი. პირველად გვაქვს ჩვენ მართლა მრავალხმიანი სიტუაცია. მართლა ბევრი პარტია, რომლითაც ერთი დიდი ნაციონალებს თუ არ ჩავთვლით და იქ მთელი კი პრობლემებია, ხო ვიცით? ანუ ჰორიზონტალური სიტუაცია, რაც დიდი გამოწვევაც არის, მაგრამ შეიძლება დიდი გარღვევაც მოიტანოს, იმიტომ რომ ღმერთმაქნას და ამ ხალხთან ერთად უნდა ვიმუშაოთ ჩვენ მთავრობაში და ეხლა თუ ვისწავლეთ მუშაობა და ჩვენ საუბარი ერთმანეთთან, მე ისიც გამოგვივა ხო მთავრობაში მუშაობა, ასე მგონი. ამ ჰორიზონტალურ დაშლას თქვენ ვისაც საუბრებით, ასევე საერთოდ რაღაც რისკიც ხო ფრაგმენტაციის, ანუ კი უნდა იყოს რამდენიმე ცენტრი, მაგრამ არც ძალიან ბევრი იმდენი რომ ბარიერის არ დაიკარგოს ოპოზიციური ხმა. აი ამ რისკის გათვალისწინებით თაც პრაგმატული გათვლებითაც ვისთან გაქვთ დიალოგი, ანუ ხართ უფრო რამდენიმე ცენტრის იდეის მომხრე როგორც ჩანს თქვენი პოზიციებიდან. ნამდვილად და მანამდე ისიც მინდა ვთქვა რომ მე გუშინ ვიყავი, მოვიარე მთელი დასავლეთი მარტვილში და
ბალდის პროტესტის მხარდასაჭერად ჩავედის ინამდვილეში და კიდევ ერთხელ მინდა ვთქვა, რომ ამ პროცესში, რომელიც მიმდინარეობს დედაქალაქში, თბილისში, არ უნდა დაგვაუწყდეს, რომ სინამდვილეში ჩვენ არჩევნებში მონაწილეობ და ვიგებთ იმ პრობლემების გადასაჭრელად, რაც დაგვიკრასაც დაგვიკვეთავს ხალხი. ეს გვერდზე არ უნდა დაგვრჩეს. აი ის რეალობა, რომელიც თბილისში ხო არის, ახლა მართლა რაზე არ ლაპარაკი, მაგრამ მართლა ციშკარა უნდა პარტია კიდე ციშკარა გვინდა, რომ ჯიმიპის მიუვარდეს და წყალი გამოუშვას მართლა, მაგრამ ამას რო თავი დავანებოთ, რაც ხდება საქართველოში, ყველაზე კარგად თბილის გარეთ ჩანს, ხო? ერთმა მხარდამჭერმა მითხრა, რომ დამბადებელი და დამარხველი არ რჩებაო. ძალიან სევდიანი, ანუ ახალი ხალხი ადრე თუ იყო რა ახალგაზრდა მოდიოდა და ისწავლიდა და მერე წავიდოდა, იქ ქარხანა იყო, ხო? ქარხანა იყო თუ კლუბი იყო თუ თეატრი იყო. რეგიონში არაფერი აღარ არის. მერე რა ხდება ამის პირობებში? ამაზეც მინდა ვთქვა. აი ბალდის კანიონის სიტუაცია არ არის ეპიცენტრში ყურადღების, მაგრამ ნახეთ, ძალიან საყურადღებოა. ამასობაში რა ხდება? ამასობაში ბოროტი ძალები და ეს ბოროტი ძალები არიან ფეოდალები, დალაგებული ქართული ოცნების ირგვლივ დადიან და უყურებენ. რა არის აი აქ არის კაი კარიერი. მოდი ახლა აქ მოავიღებ ნებართვას ჩუმად, ყველა დაკავებულია რაღაცეებით. ამას ავიღებ. მოდი აქ არის კანიონი, ეროვნული საგანძური, რომელშიც, რა ვიცი, ხალხი ისვენებდა წლების განმავლობაში. ავთქო შემოღობა. კომპანია, რომელმაც ტენდერი მოიგო, ტენდერი ეს არ იყო ჯერ ერთი, მეტყვი ერთი კონკურსანტი იყო შიგნით. კომპანია შეიქმნა ტენდერამდე 2 დღით ადრე და მას აქვს რუსული კავშირები. ტიპიური არის. ანუ არ დაგვაუწყდეს, რომ ჩვენ ხალხს კი სულ მუდმივად შევახსენოთ, რომ ჩვენ ამისთვის ვიბრძვით, რომ აი ეს უბედურებები, იცით რა არის? შენ თუ აპირებ, რომ ჩემი განავითარო რაღაცა ტერიტორია ბუნებრივი იქნება ეს თუ კულტურული ძეგლი, შენ რაღაცეები უნდა მაჩვენო, რომ ხალხს მრჩება. კი, აი იმისთვის, რომ ამაშიც დაეხმაროთ, ხო, დაეხმაროთ ხალხს, ჭირდებათ ჯერ არჩევნებამდე რესურსების მობილიზება და შემდეგ არჩევნების მერე ზალა. ამიტომ რომ დავუბრუნდეთ ვისელაპარაკებით თქვენ ირგვლივ ოპოზიციაში. მე მქონდა ესეთი პოზიცია და კიდევაც მაქვს ახლა, რომ ერთიანი სია თუ ვინმე მაჩვენებდა იმ ძალიან სავალალო გამოცდილებაზე სხვა მაგალითებს და ეს საცუდი გამოცდილებაც გვაქვს, რომ ოცნებასთან დარჩენილი ერთ-ერთზე ნაციონალური მოძრაობა და ნაციონალური მოძრაობის კოალიციაც, ხო, წინა თვითმმართველობის არჩევნები მელიათ მარცხდება, იმიტომ რომ არის ხალხი, რომელიც აი ეს ორი რო რჩება, ყოველთვის აქეთ მიდის. აი ეს სცენარი თუ ვინმე მე მაჩვენებდა რაღაცა, ხო, ეხა გამურზმედილ სერიოზულ მაგალითებს, რომ აი რაღაცა ერთ გუნდათ იქ სააკაშვილი დუმილის ფიცი ძლევა ამ დროს და რაც ძალიან რთული მისაღწევი. მოკლედ აქ მეორე მტკიცებულებები არის საჭირო. ეს ერთი, მე ვფიქრობ, რომ თუ ჩვენ წავიდოდით რა მოდელით და წინა თვითმმართველობის მაგალითი მინდა გითხრათ, ხო? წინ 2021 წელს ცალ-ცალკე გავედით არჩევნებზე. ხუთი ნომერი მელია, გახარია, მე ოპოზიციას გულისხმობ და კიდე რამდენიმე პატარა პარტია. რომ დავაჯამოთ ის ხმები, 10000 ხმით ჩვენ მოუგეთ კალაძეს. კალაძე მერი არის და შენარჩუნებული აქვს მე, რომ ამიტომ მაჟორიტარებით მოიგო. ამაზე საფუძველს, ამაზე დაყრდნობით მე მინდა ვთქვა, ეს არ არის 100%-იანი, რა თქმა უნდა. რომ რა თქმა უნდა გარანტია უნდა გავაკეთოთ, რომ არ იყვნენ პარტიები, რომლებიც გავლენ არჩევნებზე და ვერ გადალახავენ ბარიერს. ეს 100%-იანია. იმიტომ რომ არ უნდა დავტოვოთ საშუალება, რომ თუ ადრე მაჟორიტარები ქონდათ ამათ, ეხლა ბარიერი აქვს. ეხლა ბარიერი აქვს და ამ მანდატებზე დაყრდნობით. ანუ გამსხვილების პროცესი უნდა წავიდეს იქ. 1 2 ძალიან ბევრი პარტია, 18 თუ რაღაც პარტია, რომელიც 1%-ში მერყეობს, ხო? ჩვენ გვაქვს კონსულტაციები, მიმდინარე სამუშაო პროცესი გვაქვს. აი ვისთან გაქვთ მაგალითად? აი უხსენებიათ იგივე ალეკო ელისაშვილი. აი ალეკო ელისაშვილსაც ველაპარაკეთ ჩვენ ცოტა ხნის წინ. სხვათა შორის ისიც არ ამბობს ხოლმე წინა აღმდე გარწასულა ერთიანი ცენტრის თუ აღარ არის ისთვის როგორც ჩანს წითელი ხაზი. წითელი ხაზი არ არის. აი თქვენ ჩვენ ფიქრობ გვაქვს კონსულტაციები. ალეკო ელისაშვილთანაც გაქვთ კონსულტაცია. აი ცირა არ მინდა ჩამოვთვალო, იმიტომ რომ მე ვფიქრობ ესე, ნახეთ რა მოხდა 2 წლის წინაც. სუ ეს ხდებოდა რა. გამოვაქვთ ამ პარტიებს, ვინც იყვნენ კონსულტაციებში, ამბები წინასწარ და პროცესი ფუჭდება. გარდა ამისა, თქვენეთეს ყველაზე მეტად ეხა უყურებს ოცნების შტაბი და ზისეს და აბა ანა ვიზელაპარაკება, რასაც არ მისმენენ ტელეფონი და არ მითხოთვალე და მიგებენ. მიდოდა ჩვენ ეთერის გარდა ბევრი ბერკეტი აქვს, რომ ბაიგო რასაც არ იგებენ. მე კიდე აქ ანუ იგებენ იქიდან, რასაც ჩვენ საუბრობ. კონსულტაციები ჩვენ გვაქვს,
დავარქვათ პარტიებს, რომლებიც რაღაცა ნაცებთან არ არიან აფილირებული. სამუშაო პროცესი მიმდინარეობს და ეს პროცესი მიმდინარეობს კარგახან. არ მინდა დეტალებში ჩასვლა, იმიტომ რომ ისეთია ყველა. როდის უნდა დასრულდეს ეს სამუშაო პროცესი? ხო, მე ვიტყოდი პირველ რიგში, რომ რაც მთავარია, რაც მალე მით უკეთესია. ჩვენ პოზიცია გვაქვს, რომ ჩვენ არაფერს არ ველოდებით, გუშინ ვიყავი მარტულში და ხვალაც გავალ და ზეგაც გავალ. აი, იმიტომ რომ რაღაცნაირად არ უნდა და ესე არ უნდა იყოს, რომ აქ რაღაც კონსულტაციებია და პოლიტიკური ცხოვრება არ არის. და რაც მალე მით უკეთესია, თორე ვადებს თუ შეხედავთ, ვადები არის, რავით, ივლისის პირველი კვირა, ივლისის 10, 15, როდესაც ძირითადი მონახაზები უკვე უნდა გამოჩნდეს. უახლოესი ერთი თვე ოდნავ ნაკლები თქვათ თქვენს თავარ ოპონენტზე, ივანიშვილზე, ივანიშვილის ოცნებაზე, როგორ ფორმაშია თქვენი პოლიტიკური მეტოქე? ხო, ჩვენი პოლიტიკური მეტოქე დღეს საკმაოდ დაზიანებულია და მე ვფიქრობ, რომ ეს უნდა მოველოდოთ, რომ იმის გამო, რომ დასრულდა არჩევნები ევროპარლამენტის, ეხლა ხანს დასრულდა ფაქტობრივად წინა კვირას, ხო ხედავთ ესტონეთის პოზიცია, უფრო მეტი და მეტი განაცხადი წამოვა იმაზე, თუ რანაბიჯი უნდა იყოს გადადგმული ქართული ოცნების მიმართ. ის დაზიანდება. არ ნიშნავს, რომ ფულს არ დახარჯავს, არ გადააჭრელებენ ლურჯად მთელ ქალაქს, მაგრამ თავარი რაც არის, რომ მათ გაგვიჩერეს ჩვენი ქვეყნის უკეთესი მომავალი, რაც არ უნდა იტყუონ ასინეთასავით. უკუღმა, მე მგონი ასინეთა ყვარყვარე ყავთ მართლა მჩელად. უკუღმა ასინეთა, უკუღმა. ესე იგი, მთელი ევროპა იძახის, რომ არ იქნება მონაპარაკებები, სანამ არ წაიღებთ რუსულ კანონს და არ დაბრუნდებით კონსტიტუციურ გზაზე, ესენი ამობენ პირიქით. მე მგონი, რომ ამის გადარწმუნება არ იქნება შესაძლებელი. ქართული ხალხის გადარწმუნება ამაში არ იქნება შესაძლებელი. ანუ შეუქცევად სპირალში არიან დაზიანების, მაგრამ ეს ხომ არ ნიშნავს იმას, რომ მარტივად დათმობენ მაგალითად ძალაუფლებას და აქ არ გულისხმობ მხოლოდ პლაკატებით გადაჭრელებას მთელი ქალაქის. ხო, რა თქმა უნდა, იქნება. ნახეთ, ამასავალი რაში არის, რომ ჩვენს წინაშე არის ხალხი, რომელიც მოვიდა ცალი კალოშით და რომელსაც დღეს აქვს კორპორაციები, ბიზნესები, მეუღლეები, ცოლები რაღაცა გლობალურ, ماشي, რა ქვია, ინდუსტრიებში და ეს ყველაფერი არის მომხდარი ქართული ხალხის ხარჯზე. იმის ხარჯზე, რასაც ჩვენ ხედავთ, ზარქუას ოჯახს აიღებთ და ნებისმიერ სხვა ოჯახს. რა თქმა უნდა, ამ ადამიანებს დაჭირდებათ დარწმუნება, რომ მიატოვონ ის პრივილეგიები, რა პრივილეგიებიც ჩვენ ხარჯზე შეიძინეს. ეს დარწმუნება იქნება სხვა ზოგის სანქციას გამოუცხადებენ, ზოგს ამას, ზოგს იმას. თავარია ზოგს უნდა უთხრათ მარტივად, რომ მეგობრებო, ეს შეიძლება რაღაცა ლიდერები ქართული ოცნების საკუთარ თავს გადაირჩენენ, ბოლო-ბოლო იმუნიტეტს შესთავაზებენ, ეხლა როგორც წინა ორ შემთხვევაში შეიძლება შესთავაზონ დაცვა რაღაცა ის იყოს ლიდერებს და ხელმძღვანელობას, ბიძინა ივანიშვილს მაგალითად, მაგრამ ეს არ ეხება იმ დეპარტამენტის და სამართლოების უფროსებს, რომლებმაც უკანონო ბრძანებები შეასრულეს. ამას სასამართლო იმუშავებს მათ წინა. აი, ამ სანქციებზე, ამერიკულ სანქციებზე საპასუხობრივი რიტორიკის ცვლილება რას აჩვენებს? ისინი თავიდან ამბობდნენ, რომ არ დაგვასანქცირებენ, არ იქნება ასეთი სანქციები, ახლა ამბობენ, რომ საერთოდ არ არსებობს ბუნებაში ამერიკული სანქციები, რომ არავის არ მისვლია ასეთი ტიპის სანქცია. ამას უკავშირდებოდა ალბათ ამერიკის ელჩის რობინ დანიგანის გამოხმაურებაც და განმარტება მორიჯერს. ისიც განგვითხადეს, რომ თურმე ამერიკასთან საუბარი უნდა იყოს დაფუძნებული მეგობრობაზე და არა სანქციებზე. საქმე იმაშია, რომ ეხლა ეს რაღაც სახუმარო ამბავი ხო არ არის მართლა? სუ არაფერს არ ვერჩი, მაგრამ ლესოტოს არ უპირისპირდებიან ესენი, ხო ხდებით? ეს არის სახელმწიფო, რომელმაც ნომერ პირველი ტერორისტი სოფლიოს უსერიოზულეს უსაფრთხოების სისტემით შეერაღებული პირდაპირ ეთერში გამოატრია გამოქვაბულიდან. ეხა ხო სერიოზულად ვლაპარაკობთ ჩვენ? ეს ერთი კორუმპირებული დაჯგუფება ვიზე იკაჩება საერთოდ. ამიტომ ეს უნდა გავიაზროთ, ისიც უნდა გავიაზროთ, რომ რეალურად მათ რუსული კანონი იყო ამის ნახევარი. ისაც მათ გაუკეთეს ჩვენ ახალგაზრდებს, ეს იყო აქ მთავარი. იმიტომ რომ თუ რუსულ კანონზე შეიძლება მათი პროპაგანდა, რომ აბა კამათი, აბა არგუმენტები გამჭირო, იმის ზევით ჩვენ რა ჯერ ერთი ეს ხალხი ჯერ კიდე ციხეშია უკანონო დაკავებული. ხო, პატიმრები ჯერ ეს ერთი. მე თქვენი აზრით ეხა ქართველები ძალიან ნადუდათ პატიობთ იმას, რომ გვიცემენ შვილებს, შეერაღებულ ბავშვებს ქუჩაში, სიმღერით რომ დადიან და მაგათ რო წემ, ეგ მაგას ადულად პატიობთ?
არა, აი არა და თუ ვინმეს არ შეერა, ბევრს არ ველაპარაკებ, მაგრამ აგერ საქართველოს უახლესი ისტორია. ამიტომ ჩემი აზრით, ეხლა მათი ეს საუბარი და არის პირველი რაღაცა ცდელობა თავისივე ორი კინკილა ამომრჩეველი შეინარჩუნონ და უთხან რომ არა არა ეხლა მე სინამდვილეში უბრალოდ პატარა გაუგებრობა მქონდა დასავლეთ. კი ბატონო, მადლობა ქალბატონო ანა ანადოლიძე ხალხისთვის ლიდერი პასუხობდა ჩვენს შეკითხვებს.